აქ ვიწყებთ მეგობრებო, ეს არის პირველი მარშრუტი მომსახურების სააგენტო არის აქ გვერდზე. თქმა უნდა, აქედან გავდივართ, ესე რომ ვთქვათ, ეზოდან ჩავთვალოთ და წავიდით, რა თქმა უნდა, გვეტყვის კომპიუტერი, თხოვთ, მოვხვიოთ მალე, ესე იგი, მარჯვნივ და მარჯვნივ. გავდივართ უკვე მარჯვენა მხარეს. გავიხედებით მაინც, რა თქმა უნდა, მარცხნივ კარგად. ესე მარჯვნივ დავაზუსტეთ, რომ არაფერი არ არის. მარჯვენა მხარე დაკავებულია. განმოგვცულა, წავიდით პირდაპირ მიმართულებით, აი ყოჩანთ. წვიმს და შეგვიძლია ტურნიკებსაც კიდევ მოვამატოთ, სითბო შეიძლება დაყენებული იყოს ნორმალურ დონეზე, ანუ 2 ან 3. განმოგვცულა, აი ამ ზოლში მივდივართ 50, 60 შეგვიძლია ავიაროთ ყველა შემთხვევაში. კარგად მივდივართ, შეგვიძლია მარცხენა მხარეს გადავიდეთ, ჩავიხედეთ სარკეში და ჩავედით, რა თქმა უნდა, მარჯვენა მხარეს. ეს ყურადღებით უნდა ჩავიხედოთ ყოველთვის სარკეში და ესე უნდა განვგრძოთ. შეუნელი სვლა აქ რბილად ორმოა ჩასატყამია ცოტა ხიდთან და ვეცდებით რომ ხიდთან ყოველთვის დაბალი სიჩქარით გადავიდეთ. ისე გვჭირდება 50-60 ამ ზოლში. ოჩაღად. ესე იგი ამ შემთხვევაში უკან არავინ არ მოდის. გავიხედებით თქვათ, ჩავიხედებით ესე იგი ამ შემთხვევაში მარცხენა სარკეში თუ წყლის გუბეებია რა თქმა უნდა წინა მხარეს გადავალთ, უკვე გადავალთ, ჩავიხედებით სარკეში და გადასვლას გავაკეთებთ. კი ბატონო, აი ეს ჯერ პირველი ყოველთვის ჩახედვა და მერე ჩართვა რა თქმა უნდა. განვგრძოთ სვას ისევ რა თქმა უნდა 51, 52 შეგვიძლია აქ ვიაროთ ამ მონაკოძე, სულ 60-იანი გზა არის. განვგრძოთ პირდაპირ ყოჩაღ. გადავიდეთ უკიდურეს მარჯვენაში, ჩავიხედებით ისევ სარკეში რა თქმა უნდა კარგად, ჩვენს უკან არავინ არ მოდის და განვგრძოთ სვლა რა თქმა უნდა მარჯვენა ზოლში. განაგრძეთ სულ პირდაპირ მიმართულებით, აი პირველ გზაზე. ძალიან ცარიელია საერთოდ გზა, პირდაპირ მიმართულებით მივდივართ. 60 კმ/სთ ჩქარით უნდა ავიაროთ ისევ და ისევ ამ მონაკოძე. უკიდურესი მარჯვენა მხარე გვიკავია და განვაგრძოთ სულ პირდაპირ. ხიდებთან ცოტა უმნიშვნელო გაზს აუშვებთ, მეტი არაფერი არ არის საჭირო. აი ესე, განვაგრძოთ სულ პირდაპირ მიმართულებით, ისე 50-60 და უნდა ვიყუროთ შორს. თუ ვინმე შემომავალი ან გამომავალ მანქანას ხედავთ, რომ არ შევშინდეთ და მსუბუქად დამოხუჭება რომ მოგვიწვიოს. გავიდით პირდაპირ, აქედანვე უკვე გვეტყვის სავარაუდოდ 300 მეტრში გვაქვს მოსახვევი, რა თქმა უნდა, მარჯვნივ, გვეუბნება კომპიუტერი. გვეტყვის 200 მეტრში გვაქვს მარჯვნივ მოსახვევი და ბოლო გამეორებაც გვეტყვის, როგორც კი აღნიშნავს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თხოვთ მოვხვეთ მარჯვნივ და მარჯვნივ, ისევ ჩავიხედებით თქვათ სარკეში გვერდით ამ მარჯვენაში და ჩავთვათ მაჩვენებელს. ეხლა აქ გვჭირდება მხრით გახედვა. აქ არის გზის დათმობის ვალდებულება, ხედავთ უკვე ძალიან კარგად მეგობრებო ნიშანს. გავიხედებით, რა თქმა უნდა, მარჯვენაში არავინ არ არის და მარცხენაშიც კიდევ. და რა თქმა უნდა, განვაგრძოთ სიარული ყველა შემთხვევაში. ისევ წავიდეთ უკვე თავისუფლად, ეგრე განვაგრძოთ სვლა. ოჩაღად წავიდეთ პირდაპირ მიმართულებით, განაგრძეთ სვლა. წავიდეთ პირდაპირ, ოჩაღად. აი ესე. აქაც იგივე 60-იანი გზა გვაქვს და ვივლით ჩვეულებრივად ოჩაღად, განაგრძეთ სიარული, ყურადღებით. აქ წინ გვაქვს ხელოვნური უსწორმასწორო გზა, სადაც გვჭირდება, რა თქმა უნდა, 10-14-ით გადაადგილება. დაბალი სიჩქარეა საჭირო, დაბალით უნდა ვიაროთ, დაბალით, სულ დაბალით. აი ესე რომ მანქანა არ დაზიანდეს და მსუბუქ შესვენებში არ ჩაგვითვალოს. ესე მომატე სიჩქარეს კარგად უმატებთ. 60-მდე გვჭირდება ასვლა, ესე ყურადღებით. ეს ყოჩაღად. რაც იგივე შენელებაა საჭირო, დაბალი სიჩქარით გავდივართ. აი ეს ყოჩაღად. განვგრძოთ სიარული, აქ ისევ მოვუმატოთ სიჩქარეს ყურადღებით და წავიდეთ თავისუფლად. ეს ყურადღებით, ზოლები არ უნდა გადავკვეთოთ, ისევ მოვუმატოთ სიჩქარეს, ქვეითებთ ცოტა გაზს აუშვებთ უმნიშვნელოდ, რომ შევანიშნოთ, რა თქმა უნდა, ქვეითები მოდიან თუ არა და მერე მაგის მერე მოვუმატებთ ისევ თავიდან. მოვუმატე სიჩქარის კარგად მივდივართ. ოჩაღად. კარგია. წავედით, ვიაროთ თავისუფლად. აი ცარიელ გზაზე მოვძრავებთ ისევ და ისევ, არაფერი არ არის. შემხედრი მანქანების მეტი ყურადღებით უნდა ვიყოთ სულ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ეს უხვევს, შევამოლებთ ცოტა სვას ამ შემთხვევაში და განვაგრძოთ სვლა. აი ეს ყოჩაღად მივდივართ უკვე. აი ეს რამდენიმე მეტრში იქნება, რა თქმა უნდა, შუქნიშანი. ამ შუქნიშანთან გვიწევს მეგობრებო, რა თქმა უნდა, ჩასვლა მარცხენა მხარეს. გვეტყვის 300 მეტრში გვაქვს მარცხნივ მოსახვევი და შეგვიძლია წინასწარ გადავიდეთ მარცხენა მხარეს. ყურადღებით უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, აქ გვეტყვის უკვე 200 მეტრში და თხოვთ მოვხვეთ მალე, რა თქმა უნდა, მარცხნივ და მარცხნივ. მაინც ვიყურებით სარკეში, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში და მერე ვთავთ შუქ მაჩვენებელსაც კიდევ. ინტერვალი უნდა იყოს 2 მეტრი სავარაუდოდ, აი ესე. გავჩერდებით, დაველოდებით შუქ ნიშანს და დამატებითი სექცია არა გვაქვს ამ პირველ გზაზე, როცა ჩავდივართ, უბრალოდ მივდივართ პირდაპირ და შუა გზაჯვარედინზე ვჩერდებით. მაგრამ იქიდან მომავალ მანქანებს მხოლოდ და მხოლოდ მარჯვენა მხარეს ექნებათ დამატებითი სექცია. ჩვენ ველოდებით შუქებს, თუ ვინმე არ მოდის, არ არის თავისუფალი გზა, ჩავიდეთ. ეს მხარე გაჩერებულია, ხედავთ უკვე ძალიან კარგად დამატებით ელოდებიან. აქ ჩვენ წავალთ პირდაპირ მიმართულებით, თუმცა მარცხენა ზოლით შეგვიძლია გადაადგილება. მხოლოდ და მხოლოდ მარცხენა ზოლით უნდა ვიაროთ და წავედით პირდაპირ. ქვეითებთან ისევ გაზს აუშვებთ, რა თქმა უნდა. ესე ყურადღებით განუგრძო პირდაპირ და აქ გვეუბნება კომპიუტერი წრიულია და რა თქმა უნდა წრიულთან ან გეტყვის თხოვთ მოყვეთ მარცხნივ და მარცხნივ, ანუ გულისხმობს რომ მოbrunებას, ან გეტყვის მარცხნივ და პირდაპირ წრიულთან. ესე აქ გავჩერდები სტოპ ნიშანთან მეგობრებო, აი ხო რაღაც ზეგხაზივით არის პატარა, აქ არის სტოპ ნიშანი, ხედავთ უკვე ძალიან კარგად, ვიყურებით მარჯვნივ კარგად, ვიყურებთ ასევე მარცხენა მხარესაც კიდევ რო გავიხედოთ ნორმალურად. აქ რა თქმა უნდა ზოლს კარგავს ზოგიერთი და ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ ამ მონაკვეთზე. ეხლა გზის დათმობის ვალდებულება გვაქვს, შევანელებთ, შემოსულ მანქანებს დავაკვირდებით თუ ვინმე შემოდის, არავინ არ არის, არც მარჯვენა. ჩავთვათ მაჩვენებელს მარცხნივ და გასვლისა მაჩვენებელი მარჯვენა, всё. აქ მაინც ვიყურებით, ვინმე არ შემოვიდეს და განუგდოთ სულ პირდაპირ. ისევ 60-იანი, ხედავთ აგერტაფაზე, განუგდოთ მთავარ გზაზე ვიმყოფებით და მივდივართ. უკიდურესი ჩავიხედე და შემოვედით უკან მანქანაგვინთებს შუქებს კიდევ და შემოვალთ აქეთ ამ მხარესაც კიდევ მარჯვნივ. განუგდოთ სულ პირდაპირ მიმართულებით. ისევ მთავარ გზაზე ვიმყოფებით. გააგრძელე სულ პირდაპირ მიმართულებით, ესე ყოჩაღად. აი ესე თავისუფლად მივდივართ, ყურადღებით წინ უკვე ავტობუსია, სამარშრუტო სატრანსპორტო საშუალება. ჩავხედეთ სარკეში ისევ და გავიდით, რა თქმა უნდა, უკიდურეს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მარცხენაში. წავედით ჩვეულებრივად, დავიწყეთ სიარული, ესე გვერდი ავორეთ სამარშრუტო ჩვეულებრივად, აი ყოჩაღად. შემოვედით უკვე ჩემსკენ, ისევ ჩავიხედეთ, რა თქმა უნდა, მარჯვენაში და გადავეწყვეთ. დავაი წავიდეთ უკვე თავისუფლად, ესე ყურადღებით, აი ესე ყოჩაღად. ისევ 60-იანი გზა გვაქვს, კარგად დავაკვირდებით, აი ესე ყოჩაღად 60-ით მივდივართ ამ მონაკვეთზე. განაგრძე სიარული ყურადღებით, პირდაპირ მიმართულებით, აი ეს. მანქანას ხედავ წინ, რა თქმა უნდა, უშნოდ დგას, ჩავიდით მარცხენაში, ჩავხედეთ უკვე, გადავედით უკვე, განაგრძე სულ პირდაპირ მიმართულებით, თან კარიც გააღო. გააგრძელე სულ, კარგ დროს გადავედით, გააგრძელე სიარული პირდაპირ, აი ისევ 60 კმ/სთ ჩქარე, ვიწერია აგერ ნიშანი, განუგდოთ სულ პირდაპირ, ესე ყურადღებით, აქ არის 40-იანი, იწყება აქედან ეკლესიიდან, ხედავთ თან დაფასაც კიდევ როგორც კი უახლოვდებით, ნელა შევანელებთ, აი ნელ-ნელა გადადის ყველა, ჩვენ შევანელებთ, ხედავთ უკვე ზევით რა თქმა უნდა არის 40, თან სკოლა, ბავშვები ასე შემდეგ არის აღნიშნული. და ეს თან უხვევს, ჩავიხედეთ მარჯვენაში და მარჯვენა მხარეს გადავიდეთ, იმიტომ რომ უხვევს, აი შევანელეთ, ეს შემოვიდა, ნელა და განუგდოთ სიარული პირდაპირ. წინ, რა თქმა უნდა, ძაღლი, ყურადღებით ვიყოთ, ესე ყოჩაღად, თუ რაღაცა და ავარგლების ანთება შეგვიძლია. განუგდოთ სულ პირდაპირ მიმართულებით. განუგდოთ სიარული ყოჩაღად, თავისუფლად დავიკავეთ უკიდურესი მარჯვენა, აქ 40-ით მივდივართ უახლოეს ნიშნულამდე სავარაუდოდ. ყურადღებით ნელა, ჩავრთეთ, რა თქმა უნდა, გადავედით, ჩავიხედეთ, ისევ კარგად, ვინმე არის, ნახავ და განაგრძე სულას, წავედით პირდაპირ. უკვე 60-იანი დაგვეწყო. წავედით უკვე თავისუფლად, ესე. არ იჩქარო გასწრებაზე არ წავიდეთ ჩვენ, უბრალოდ გასწრების უფლება არ გვაქვს, რას აკეთებ, შეუნელი სვა, ჩაგვიჭრა გზა, ავარიულები, შეუნელი სვა და დავანელებთ ყველა შემთხვევაში. აი ესე განუგდოთ სიარული ყურადღებით. აი ესე, თუ მარჯვენა ზოლზე ძალიან დაბალი სიჩქარით მიდი, შეგვიძლია ჩვეულებრივ დასაშვების სიჩქარით გვერდი ავაქციოთ მანქანას. ეს გადავიდა უკვე, ხედავ ძალიან კარგად. ჩვენ პირდაპირ მივდივართ ჩვენ ზოლზე, ესე, ოჩაღად. ეხლა გვეტყვის უკვე 300 მეტრში გვაქვს მოსახოვი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მარცხნივ და მარცხნივ. რბილად გავალთ, ნელ-ნელა ჩავალთ, ესე ყურადღებით და გვეტყვის თხოვთ მოხვეთ მალე მარცხნივ და მარცხნივ გავიხედებით მარჯვენაში პირველი ეტაპი, კაციშვილი არ არის, გავიხედებით კარგად, დავაზუსტებთ, ესე ვაკვირდებით კარგად, ყურადღებით, ესე მოვტრიალდებით ნელ-ნელა, ოჩაღად, რა თქმა უნდა, ახლოს არ მივედოთ, წრიულს რო არ მოახდინოთ, ესე ოჩაღად, აი ესე. გავიხედებით ისევ მარჯვნივ მხრით, რა თქმა უნდა, ვინმე არ იყოს, ესე ოჩაღად და წავედით პირდაპირ, ისევ ნიშანი 60. აი ეს აქედან 60 კმ/სთ ჩქარი გვაქვს. ოჩაღად ნელ-ნელა, ყურადღებით განუგდოთ სიარული, ოჩაღად თავისუფლად, აი 60 კმ/სთ ჩქარით მოძრაობ და გავედით პირდაპირ მიმართულებით ოჩაღად. ვდგებართ მარცხენა ზოლში ამჟამად, იმიტომ რომ მარჯვენა ზოლი დაკავებულია, მანქანაც იწყებს სვას და აზრი არ აქვს ეხა შესვლას, ესე ყურადღებით. აი ესე ჩვენს უკან კაციშვილი არ მოდის მე მგონი და შეგვიძლია დავიკავოთ, რა თქმა უნდა, მარცხენა ზოლი ცოტა ხნით ვისარგებლოთ. ოჩაღად შეუნელი სვლა, ყურადღებით. მანქანას არ მივეწიოთ, ჩვენ დასაშვების სიჩქარით, მაგრამ გასწრების და გადაადგილების უფლება არ გვაქვს, თუ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ გაჩერდა ან რამე შეფერხება არ იქნა. ესე მივდივარ, თან ისევ ნიშანი მეგობრებო, აი ყველას ავიწყდება, აი აქ რა თქმა უნდა არის ისევ 40-იანი ნიშანი, ძალიან კარგად ხედავთ. აი აქედან მივდივართ უახლოეს გადაკვეთამდე, ან რა თქმა უნდა გზაჯვარედინამდან უახლოეს ნიშნამდე. აი აქედან ნელ-ნელა ქვეითებით განამხედავთ, გაჩერდეთ ან ტაქსი ყოფილა, გავჩერდით უკვე შუა გზაზე. ნელა ყურადღებით, ავუარით, ესე ნელ-ნელა გავჩერდით, დავაცადოთ, ჩავიხედეთ სარკეში ვინმე არ არის, გვერდი ავაქციოთ. წავედით ნელ-ნელა, ყურადღებით, ზადე პირდაპირ ნელ-ნელა, ყოჩაღად, ნელა. ესე დროს რა თქმა უნდა შეგვიძლია სარკე ჩავიხედოთ, მანქანა არ მოდით, ჩავთოთ და რა თქმა უნდა განუგოთ სიახლოვეს. ყურადღებით, განაგზის. წავდით თავისუფლად. უხვევს, ჩავთეთ მაჩვენებელი მარჯვნივ და ჩავედით მარჯვენა მხარეს. ეს ყურადღებით განაგზისვა და გავუარეთ გვერდი თავისუფლად. აი ყოჩაღად. აი აქედან დავიწყეთ უკვე, აგერ არის 60-იანი ნიშანი, ძალიან კარგად აკვირდებით და აქედან დავიწყეთ უკვე 60 კილომეტრი/საათის ჩქარით გადაადგილება. ჩავედით მარცხენა ზოლში. ესე ჩავხედეთ რა თქმა უნდა, წავედით თავისუფლად, ესე ყურადღებით. აი ესე წავედით უკვე თავისუფლად. ესე ყურადღებით მივდივართ, თამამად კარგია. ესე ყურადღებით. აი ეს. ყურადღებით არ ვიჩქაროთ ისე. ვიჩქარეთ. ესე დასაშვები სიჩქარით მოძრაობთ, თორმავის თავი ავარიდოთ. ყურადღებით, ვიჩქარეთ. ქვეითებთან სულ ყურადღებით და ქვეითებით უნდა გავატაროთ. ეს დგას რაღაც ეს ელოდება. ჯერჯერობით მივდივართ ამ ზოლზე. მარცხენა ზოლი გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ჩვენს უკან არავინ არ არის. აი ეს ყოჩაღად, აი ესე ვიაროთ, აი ესე თავისუფლად კარგი ჩავიხედებით ისე. ახლოს მოდის მე მგონი მანქანა, შუქებს გვინთავს მე მგონი და ჩავიდეთ უკიდურეს მარჯვენაში მე ცოტა ხნით მე ნელა ჯერ ვიაროთ, ხიდთან გადავიდეთ აბა რბილად. ესე ყურადღებით არ ვიჩქაროთ, ხოვთ მოვხვეთ წრულთან რა თქმა უნდა მარჯვნივ და მარჯვნივ. ჩავთეთ მაჩვენებელი მარჯვენა, ჩავხედეთ ესე სარკეში მანქანა ახლოს არის, განუცვლა და მარჯვენა უკიდურესი ზოლი დავიწყეთ აქ სიარული. აქაც ისევ სტოპ ნიშანი ხდება მეგობრებო და გვიძლევს გაჩერება. აქ ვიყურებით როგორც მარჯვენაში, ასევე მარცხნაში, მაგრამ ისე უნდა გავაჩეროთ, კიდევ უნდა მევიწიოთ წინ, დავალოდოთ ისევ კიდევ, გავიხედებით მოდის თუ არა მატარებელი, დავაკვირდებით, გავჩერდით, გავიხედებით მარცხენა მხარეს, აქეთ მხარესაც კიდევ, მარჯვენა მხარესაც კიდევ და განუგდოთ სულა. ნელა კრბილად ცოტა ორმოები არის და ყურადღებით გადავიდეთ, რომ თავი ავარიდოთ. აი ყოჩაღ კარგია. წინ დგას უკვე მანქანა, ხედავ, ჩახედე სარკეში მარცხნივ, მოდის თუ არა ვინმე, შორს გავიდა და წავედით პირდაპირ მიმართულებით. განაგზისვლა ყოჩაღად, აი ეს წავედით თავისუფლად. განაგზის სიარული. ყურადღებით, დავაი წავიდა ნელ-ნელა. ყურადღებით. ყოჩაღად ნელ-ნელა თავისუფლად განუგდოთ. ეგრე ყურადღებით და თხოვთ მოვუხვდეთ მე რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მარჯვნივ და მარჯვნივ მოგეტყვის კომპიუტერი შუქ ნიშანთან, ამიტომ ყურადღებით გეტყვის ისევ თხოვთ მოვხვდეთ მალე მარჯვნივ და მარჯვნივ ჩავხედებით მარჯვნაში ნელა შესული ან შემომავალი ქვეითი არ იყოს სადმე ვიყურებით მაინც და წავედით ნელ-ნელა ყურადღებით ეს ყოჩაღად ისევ 60 კილომეტრი/საათის ჩქარი განაგზისვლა პირდაპირ აი ყოჩაღად აი ესე თავისუფლად და თავისუფლად კარგია ყოჩაღად და გავდივართ უკვე 50, 51, 52 თვიულით მექანიკურზე შესაძლებელია მეოთხე გადაცემა, ასევე მეხუთეთიც კიდევ თხოვს, რა თქმა უნდა, საგამოცდო სატრანსპორტო საშუალება. ამიტომ ვეცდებით, რა თქმა უნდა, მეოთხეთი მაინც ვიაროთ. ყურადღებით ვიაროთ პირდაპირ, აი ყოჩაღად, კარგად მივდივართ უკვე, ყოჩაღ კარგია, ქვეითებთან ისევ რა თქმა უნდა ავუშვებთ გაზს, აი ყურადღებით, აი ის ამოხუჭებს რაღაცნაირად, ნელა უღრის სად მოვუხრეთ, ჩვენ შევანელეთ. ჩავთეთ მაჩვენებელი მარჯვენა და გვერდი ავაქციეთ. აი ყოჩაღად. ნელ-ნელა დავიდეთ პირდაპირ, აი ეს ჩავიხედებით და ყურადღებით. ანუ ნელ-ნელა ავარიდებთ თავს, მოხუჭი გამოვიყენეთ და განვგოთ სიარული ამ შემთხვევაში. ესეთი რამეები შეიძლება ბევრჯერ მოხდეს და ამიტომ ყურადღებით ვიყოთ. აი ესე რა თქმა უნდა, ესე ყოჩაღად ვიაროთ, წავედით პირდაპირ მიმართულებით. აი ნელა თავს ავარიდეთ ან გავჩერდებთ ან გვერდის აქცევასაც შევძლოთ ყოველ შემთხვევაში. აქაც ისევ ხელოვნური უსტორმასტორო გზა არის. დაბალი სიჩქარით მოგვიწევს გადაადგილება, სულ დაბალით ვიაროთ, აი ყურადღებით. აი ეს ყოჩაღად განუგზავნა პირდაპირ მიმართულებით, რაც შეიძლება ყურადღებით, ისევ რა თქმა უნდა. აქ არის რა თქმა უნდა ისევ ხელოვნური უსტორმასტორო გზა, დაბალი სიჩქარით მოგვიწევს გადაადგილება, ისევ დაბალი, მუხრუჭი გამოვიყენოთ, კარგად. აი всё, საკმარისია და განვაგრძოთ სვლა. ეს იყო ჩავა. დავწეთ უკვე სიჩქარე, მთავარია ხევსულ ხაზიც არ გადაკვეთოთ გვერდზე რაც არის, თორე ესეც უკვე მძიმე შეიძლება ჩაგვეთვალოს. ამიტომ რა თქმა უნდა შუაში უნდა ვაცადოთ, რომ მანქანა ვატაროთ რა თქმა უნდა და წავიდეთ პირდაპირ. გვეტყვის უკვე 300 მეტრში გვაქვს მარცხნივ მოსახვევი. რა თქმა უნდა ისევ ჩავიხედებით სარკეში ვთქვათ მარჯვენაში და ჩავიხედებით მარცხნაში და ახლა გვიტყობთ მომხდმალე მარცხნივ ჩავიხედებით კარგად დავაზუსტოთ და რა თქმა უნდა მე დარწმუნდებით რომ საცხოველში ჩავალთ. ეს მანქანა შორს არის ძალიან, ჩავალთ უკვე რა თქმა უნდა. ეს გააგზავნე შესული შევმავალი ქვეითი არ არის ტრასაზე. ისევ ნიშანი გვაქვს რა თქმა უნდა 60-იანი დავაკვირდებით კარგად. განაგზის სვლა პირდაპირ მიმართულებით. ესე წინ ნახეობა დაპყოლება. ჩავთვალ მაჩვენებელი. გადავედით, შემოდით ჩემსკენ აქეთ, ყურადღებით ჩავთეთ მაჩვენებელი მარჯვენა და მარჯვენა სარკეში ჩავიხედებით კარგად და შემოვედით მარჯვენა მხარეს. ხოჭო, განაგზის სულ პირდაპირ მიმართულებით წავედით სულ პირდაპირ. აი სულ ცარიელ გზაზე გვიწევს, მით უმეტეს უწუმიანი ამინდია, საერთოდ არავინ არ დადის და ძალიან მარტივი ჩასაბარებელი არის რა თქმა უნდა. ყურადღებით ვიყოთ, მთავარია სარკეებში უნდა ვიყუროთ და ყველა ჩაბარებული გვაქვს რა თქმა უნდა. შეუნელი სულ მუხუჭი, ეს ხითან გადავეწყვეთ, რა თქმა უნდა, მე ვაყოლოთ აი ამ ზოლში, ის მანქანა რა თქმა უნდა გაჩერდეს წესი და რიგით, როცა გადაკვეთეს აკეთებს. ჩვენ მივდივართ უკიდურეს მარჯვენაში და რა თქმა უნდა ძალიან კარგად 40 გვაქვს და ცოტა ავიწოთ სიჩქარე რა თქმა უნდა 55, 56-მდე შესაძლებელია რა თქმა უნდა მართოთ სატრანსპორტო საშუალება. კარგი, გავიხედებით რა თქმა უნდა მარცხენა სარკეში ვინმე ხო არ არის შემთხვევით, მეგონი არავინ არ არის. ვაყოლოთ რა თქმა უნდა ნელ-ნელა, წავიდეთ, არ გადავიდეთ, გასწრებაზე არ წავიდეთ, შემოდით ჩემსკენ, იარე ამ მანქანის უკან, იმიტომ რომ ისიც მიდის სადღაც სავარაუდოდ 56, 57-ით რა თქმა უნდა ალბათ სავარაუდოდ. წავიდეთ ნელ-ნელა ყურადღებით, ესე ვაჩერეთ, თავისუფლად ნელა, ესე ვბილოთ. შეღებიყოთ ნელა, არ ჩქარო ისე. დაბალი სიჩქარით. ანელებს სვას ყურადღებით. ოჩაღად რბილად გადადი, რბილად სულ შეუნელე. ჩავხედეთ სარკეში და არავინ არ არის მე მგონი ჩვენს უკან. ეს უყარია. ყურადღებით წავიდეთ ამ შემთხვევაში გადავიდეთ მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ მალე მოგვიწევს შესვლა მომსახურების სააგენტოში. არ ვიჩქაროთ ისე ყურადღებით ნელა. და გვეტყვის რა თქმა უნდა 200 მეტრში გვაქვს მოსახვევი მარცხნივ. რა თქმა უნდა გვეტყვის 100 მეტრში გვაქვს მოსახვევი მარცხნივ და ბოლოს თხოვთ მოვხვეთ მალე მარცხნივ და მარცხნივ და აქ მომთავრეთ რა თქმა უნდა ლოკაციას ახლა შევალთ რბილად ნელა და იქ შევალთ მეგობრებო რა თქმა უნდა ფიშკები არის და აქედან შევალთ და ჩვენი გამოცდა წარმატებით ჩავარდა. ესე მორჩა ყველაფერი. ესე დამთავრდება ჩვენი ლოკაციაც კიდევ და ჩვენი მომსახურების სააგენტოც კიდევ აქედან.